ცვლილებების არჩევნო კანონმდებლობაში, რომელიც მართველმა პარტიამ დააინიცირა, მთავარ კანონს ეწინააღმდეგება ამბობს ოპოზიცია და ხარვეზებზე მიუთითებს. Ცნობა აგრძელებს პოლიტიკურ ჟონგლიორობას, რატომ? იმიტომ არის, რომ არის უკიდურესად შეშფოთებული და შეშინებული და გაფაციცებით ეძებს რაღაცა ინსტრუმენტებს, თუნდაც ეს იყოს წარმოუდგენელი, გაუგონარი, მიუღებელი, იმისთვის, რომ თუნდაც 0.1%-ით გაიზარდოს მისი შანსი არჩევნებზე. და ახლა შემოაქვს მექანიზმი, რომელიც მაჟორიტარული სისტემის აღდგენა კი არ არის, მაჟორიტარული სისტემის ლანდების აღდგენაა. Რომ კლავ შეცდომაში შეიყვანონ მოსახლეობა და უთხრა, რომ აი ეს კაცი იქნება თქვენი წარმომადგენელი ამ ოლქიდან. Მაშინ როდესაც პროპორციული არჩევნები ნიშნავს იმას, რომ ყველა, ვინც პროპორციული სით შევა პარლამენტში, ყველა წარმომადგენელია. ივანიშვილის პარტია ცდილობს ახალი საარჩევნო კოდექსის ცვლილებებით პრაქტიკულად ისევ მოატყოს საზოგადოება. ისინი ფიქრობენ, რომ ფსევდო მაჟორიტარების სისტემა შემოიღო, რომელიც ინტეგრირებული იქნება პროპორციულ საარჩევნო სისტემაში და ასე შეძლონ ხმების მოპოვება და ხმებით მანიპულირება. Თუმცა, რაც აღნა ცვლილებები განახორციელონ, მას საზოგადოების გადაწყვეტილება ცალსახა არის. Ამ საპარლამენტო არჩევნებში ოქტომბერში ქართული ოცნება უნდა წავიდეს ხელისუფლებიდან. Ეს საღაცა შიდა მინი ფეოდალების დაკმაყოფილების მცდელობებია. Ამაზე ბევრად მნიშვნელოვანი ცვლილება არის მეორე კომპონენტი ამ საგანდობლო ცვლილებისა, ინიციატივისა. Ერთი მხრივ ეს კიდე უფრო ღიმილის მომგვრელია ჩემთვის, იმიტომ რომ ერთი მხრივ ოცნება გამოდის და საზოგადოებას უმტკიცებს, რომ საზოგადოებას არა, ალბათ საკუთარ ამომრჩევლს და აქტივს უფრო უმტკიცებს, რომ 60%-იანი მხარდაჭერა აქვს თურმე, მაგრამ 40%-იანი ზღვრის არსებობის ეშინია. ეს არის დადასტურება იმის, რომ 30%-ს ვერ აღწევენ. დელეგატების ხო არაფერია, თუ არა რაღაც სახეცვლილი მაჟორიტარები, რომლებიც ინდონეზიაში ამ ქვეყანაში წარმოადგენდნენ ყოველთვის, ჩვეულებრივ ოცნების პირობებში, ჩვეულებრივ ადგილობრივ ფეოდალებს, მათ ხელში გადის მთელი ბიუჯეტის ფული. მაგრამ მაჟორიტარული სისტემის გაუქმების გამო ამ ხალხმა ეს წონა დაკარგა. ამიტომ მათ ჭირდებათ ადგილზე რეგიონებში ადამიანები, რომლებიც იქ ჩავლენ და ხალხის აღქმაში იქნებიან ივანიშვილისგან ხელდასმული ტიპები, ადამიანები. ან ვიღაც რო ჩავა, რო იტყვის მე ვარ დელეგატი, ეს ნიშნავს, რომ ბიძინამ თქვა, რომ ეს კაცი არის აქ უფროსი და ამას დაუჯერეთ და ის განკარგავს აქ ყველაფერს. ეს ჭირდებათ არჩევნებისთვის, ისევ რომ ხმები დაამობილიზონ. Პარტია საქართველოსთვის საარჩევნო კოდექსში შესატან ცვლილებებთან დაკავშირებით ალტერნატიული წინადადებების განხილვას ითხოვს ბექალი ლუაშვილის განცხადებით. საკრებულოს წევრობის კანდიდატი არჩეულად უნდა ჩაითვალოს, თუ იგი გადალახავს 40%-იან ბარიერს, ან თუ მის მიერ მიღებული ხმების რაოდენობა ორჯერ აღემატება რიგით მეორე კანდიდატის მიერ მიღებული ხმების რაოდენობას. საუბარია პარლამენტში მართველი გუნდის მიერ წარმოდგენილ კანონპროექტზე, რომელიც საკრებულოს მაჟორიტარობის კანდიდატებისთვის დაწესებული 40%-იანი საარჩევნო ბარიერის გაუქმებას ითვალისწინებს. პროექტის მიხედვით მაჟორიტარული საარჩევნო სისტემის საფუძველზე საკრებულოში არჩეულად ის კანდიდატი ჩაითვლება, რომელიც უბრალო უმრავლესობით სხვებზე მეტ ხმას მიიღებს. ქართული ოცნება განმარტავს, რომ აღნიშნული ინიციატივა საკრებულოებს უფლებამოსილებების დროული და ეფექტური განხორციელების შესაძლებლობას მისცემს. Საკრებულოს წევრობის კანდიდატი არჩეულად ჩაითვალოს, თუ იგი მიიღებს ნამდვილი ხმების 40%-ზე მეტს, ან თუ მის მიერ მიღებული ნამდვილი ხმების რაოდენობა ორჯერ აღემატება მხარდაჭერის მიხედვით რიგით მეორე კანდიდატის მიერ მიღებული ხმების რაოდენობას. სხვა შემთხვევაში გაიმართოს არჩევნების მეორე ტური. ასევე პროექტიდან ამოიღეთ მეორე ცვლილება, რომელიც მიმართულია თქვენს მიერ საარჩევნო ოლქებსა თუ მუნიციპალიტეტებში კონკრეტული კანდიდატების ადგილობრივ ფეოდალებად გაფორმებისკენ. ეს არის აბსოლუტური სპეკულაცია, არანაირი ბარიერთან დაკავშირებული რაიმე სპეციალური ინტერესი პოლიტიკური არ არსებობს. ეს არის უფრო პრაქტიკული საკითხი, რომელიც აჩვენა გამოცდილება, რომ ხდება ასე ვთქვათ ფუჭა ხარჯვა რესურსისა, მათ შორის საბიუჯეტო რესურსისა მეორე ტურებისთვის, როდესაც მინიმალური სხვაობის გამო საჭირო არის ხელახლა როგორც კომისიების ისე სხვა რესურსის დახარჯვა. და ამის სტატისტიკაც არსებობს და როცა იქნება განხილვა კომიტეტებში, ამას თვითონაც დახარჯვა. თუმცა ძალიან კარგად იცის ეს თავად ოპოზიციამ, რომ არანაირი პოლიტიკური სარჩული ამ ტექნიკურ შემოთავაზებას არ აქვს.
Strasburgis სასამართლომ Nica Guaramia Sarcheli განსახილველა და არ მიიღო ამის შესახებ Nica Guaramia სოციალურ ქსელში დაწერა Sarchelim გადაწყვეტილებას ეხებოდა რომელიც თბილისის საქალაქო სასამართლომ 2022 წლის 16 მარტს მიიღო და Nica Guaramias 3 წლით და 6 თვით პატიმრობა მიუსაჯა ტელეკომპანია Rustavi Ores ხელმძღვანელობის პერიოდში უფლება მოსილების ბოროტად გამოყენების ბრალდებით მიუხედავად იმისა რომ Strasburgis სასამართლომ Sarcheli წარმოებაში არ მიიღო ქართული ოპოზიციის ნაწილს მაინც მიეჩნია რომ Nica Guaramia პატიმარი იყო მართველი პარტიის წევრების განცხადებით კი სწორედ სტრასბურგის ამ გადაწყვეტილებამ დაადასტურა კიდევ ერთხელ რომ Nica Guaramia პოლიტიკური პატიმარი არ ყოფილა. Ფაქტია ის რომ Nica Guaramia რა ბრალდებითაც იხდიდა საშილ საპატიმროში ასეთი ბრალდებით საქართველოში სხვა არავინ არ დაუკავებიათ და ანალოგიური ბრალდებით მთელი აღმასრულებელი ხელისუფლება არის სიღეში გასაშვები იმიტომ რომ არა კერძო მანქანას არამედ სახელმწიფო მანქანას იყენებენ ხშირ შემთხვევაში ოჯახის წევრებისთვის შესაბამისად ოდესაც სხვა ვერაფერი ვერ იპოვა ქართულ მოსემო Nica Guaramia სიღეში ჩასასმელად ეს ბუნებრივია იყო პოლიტიკური მართლმსაჯულების განხორციელების ნაწილი ჩვენ არასდროს ვერ გვითხოვს Guaramiaზე პოლიტპატიმრობა ჩვენ ვამბობთ მარტივ რამეს რომ ის დრო ის მომენტი როდესაც მოხდა აღკვეთის ღონისძიების გამოყენება მიზნად მიმართულად ხდიდა ამ საქმეს რაღაც პოლიტიკური ინტერესის სფეროთ მინიმუმ საზოგადოების არქმაში და მე დარწმუნებული ვარ რომ მოცნებას ეს განზრახვა მიზნად მიმართულად ჰქონდა დანარჩენად ეხა შინაარსობრივად დანაშაული მოხდა არ მოხდა სტრასბურგის გადაწყვეტილებაზე საუბრობ რა უნდა შევაპასო სტრასბურგის გადაწყვეტილებებს და სასამართლოს თუ კეთვის ნიშნის ქვეშ აყენებს ამეც ეხა ეს რა უნდა შევაპასო ჩემთვის ეს არასერიოზია 2015-დან დაწყებული დღემდე ფაქტობრივად ყოველ ჯერზე არის ეს ორკესტრირებული თავდასხმა ქართულ მართლმსაჯულებაზე სხვადასხვა საელჩოების მონაწილეობით ელჩების პირადი ჩართულობით და ქართულ მოსამართლეებზე თავდასხმებით და შემდეგ გადის წლები და ირკვევა რომ ქართული მართლმსაჯულება იყო მართალი და ყველა ვინც მას აბრალებდა პოლიტიკურ მიკროძვრებას თუ ასე შემდეგ აღმოჩნდა მტყუანი ახსნა აქვს ორი ან გამოდის რომ ყველა ეს საელჩო ამერიკის საელჩო ევროკავშირის საელჩო სხვა ქვეყნების საელჩოები NGO-ები ოპოზიცია ან არიან მიამიტები და ვერ ირკვევიან საკითხში ან არის სხვა უფრო არაკეთეს ინიციერი განზრახვა ამის უკან. ყოველ ჯერზე მე მოუწოდებ ხოლმე საელჩოებს რომ გამოვიდნენ და განმარტონ რატო ქონდათ პოზიცია მართლმსაჯულებაზე თავდასხმისა მაშინ და აპირებენ თუ არა რომ გამოთქვან წუხილი მაინც ბოდიში თუ არა. ახლა გადგა ეს მომენტი, როდესაც აღმოჩნდა რომ მათ შორის ევროკავშირის ყოფილი ელჩის განცხადება ამ საქმესთან დაკავშირებით, როდესაც მან თქვა ჩააყენეს კონტექსტში მართლმსაჯულების რეფორმის საჭიროებისა და მიუთითა სახალხო დამცველის დასკვნაზე, რომელიც ამბობდა საერთო დანაშაული არსებობდა, ფაქტობრივად ყოფილი ევროკავშირის ყოფილმა ელჩმა განაცხადა მაშინ, რომ ეს იყო პოლიტიკური მოტივაციით გამოტანილი განაჩენი. დღეს სტრასბურგში თქვა, რომ ევროკავშირის ყოფილი ელჩი ცდებოდა ან ტყუოდა. გუშინ ნაცვლად იმისა, რომ ევროკავშირის მოქმედი ელჩისგან მოგვესმინა მწუხარება, რომ თავის დროზე ყოფილი ელჩის განცხადებამ შეცდომაში შეიყვანა საზოგადოება, იყო უსამართლო კონკრეტული მოსამართლეების მიმართ, არ იყო დაყრდნობილი ფაქტებზე და იყო დისკრედიტ მას დისკრედიტებული ქართული მართლმსაჯულების მიმართ, ნაცვლად ამისა ვისმენთ, რომ თუმცა საჭირო არის ქართული მოსამართლეების კეთილსინდისერება. აი თუკი ვინმე კეთილსინდისერება არის შესამოწმებელი, ეს არის ჩვენი NGO სექტორი და გაიხსენეთ აი ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით მათი ტროიკების განცხადებები, როდესაც ამხანაგურ სასამართლოებს აწყობდნენ ამ საკითხებზე და გამოიტანეს განაჩენი და გადაწყვეტილება, რომ Nica Guaramia არათუ მართალია ამ საქმეში, რომ დანაშაულიც კი არ არსებობდა თურმე. თუკი ვინმე კეთილსინდისერება არის შესამოწმებელი, ეს არის ყოფილი სახალხო დამცველი, რომელმაც სასამართლოს კი მიმართა თავისი დასკვნა და ამბობდა რომ აქ არათუ მართალია ეს Nica Guaramia აქ სტარტ დანაშაულიც კი არ არსებობს და ამ ყოფილმა სახალხო დამცველმა ამერიკის შეერთებულ შტატების მედალი მიიღო, საფრანგეთის მედალი მიიღო და არის ტაშტაკული ყოფილი სახალხო დამცველი და მისი ყოფილი მოადგილე დღეს ამერიკის შეერთებულ შტატების საელჩოში მუშაობს ის ვინც ზუსტად ეს ყალბი დასკვნა მაშინ შეარქვა. მოვიდნენ ამერიკის შეერთებულ შტატების საელჩოდან გააკეთონ განმარტება, მოეხსნა თუ არა სანქცია ლაშა ჩხიკვაძეს. თუ ეს სანქციები კვლავ ასე უსამართლოდ უნდა გაგრძელდეს მის მიმართ და მეორე, რას ეკუთვნებოდა მაშინდელი რეაქცია ყოფილი ელჩისა
America și Etiopia, statele zonelor, drumul pe care tau da esca, mașini cartul marțe julebas, da politicul motivației de sau drumda, da da sau tu șeț calebis, șemde, drumelis salome zurabișul meu, ucolebis, carna, gardeta, prive, da scot, itel halice da august, da America și Etiopia, statele și statele salice și itel halice ze mires, nica guarană. Hatia Dekanoidze, Sazvar Garet Sarchiono, Ubne Biskachsnis Taubaze, Sagaro Sakmeta, Minister Smimar Taus. Heism Gomareovic, Sheidzleba Gaisna, Sarchiono Ubnebi. Meore. Საქართველოს რამდენიმე მოქალაქე იმყოფება საკონსულო აღრიცხვაზე თითოეულ ამ დიპლომატიურ წარმომადგენლობაში, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით და მოვისმინეთ მინისტრისგან, რომ პრაქტიკულად საკონსულოებს არ აქვს კონკრეტული აღრიცხვა იმ ჩვენი თანამოქალაქეების, რომლებიც არიან ლეგალურად თუ არალეგალურად სხვადასხვა ქვეყნებში. მესამე, საგარეო საქმეთა სამინისტრო გახსნის თუ არა დიპლომატიურ წარმომადგენლებს, თუნდაც დროებითი დიპლომატიური წარმომადგენლობა საარჩევნო მიზნებისთვის და ამას მინდა ხაზი გაუსვა, იმიტომ რომ მინისტრი ამბობდა, რომ თითქოს აუცილებლად საკონსულოები უნდა გაიხსნას იმისთვის კონკრეტულ ქალაქებში, იმისთვის რომ ხმის მიცემა დაფიქსირდეს იმ ქვეყნებსა და ქალაქებში, სადაც საქართველოს მოქალაქეები, სულ მცირე 50 მოქალაქე მოითხოვენ საარჩევნო უბნის გახსნას. ძალიან ბევრი ხელმოწერები გროვდება კონკრეტულად და სახელმწიფოს აქვს იმისი ვალდებულება, რომ როდესაც შეგროვდება 50 ხელმოწერა ჩვენი თანამოქალაქის, იმ კონკრეტულ ქალაქში გაიხსნას წარმომადგენლობა, რომელიც რეალურად იმუშავებს საარჩევნო უბნებისთვის. და მე მინდა ასევე უთხრა საგარეო საქმეთა სამინისტროს, რომ ჩვენი ემიგრანტები მზად არიან, მოიძიონ მათ შორის ფართები იმისთვის, რომ უზრუნველყოს საარჩევნო უბნების გახსნა თვითონ, ვინაიდან ამას საგარეო საქმეთა სამინისტრო არ აკეთებს. და ბოლოს, საგარეო საქმეთა სამინისტრო რა საარჩევნო კამპანიას აწარმოებს იმისთვის, რომ კონკრეტულად ჩვენმა თანამოქალაქეებმა იცოდნენ და მათ ქონდეთ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ, სად, როდის და რა მიმართულებით უნდა დააფიქსირონ თავიანთი საარჩევნო ხმა და გამოიყენონ საკონსტიტუციო უფლება. როგორც აღმოჩნდა მინისტრისგან, მე პირადად ვერ მოვისმინე, რომ რომელ ქვეყნებთან აწარმოებს რეალურად მოლაპარაკება საგარეო საქმეთა სამინისტრო საარჩევნო უბნების გახსნის კონტექსტში და როგორია საგარეო საქმეთა სამინისტროს ან ცენტრალური საარჩევნო კომისიის რეალური ფართომასშტაბიანი კამპანია ჩვენი ემიგრანტებისთვის. ნებისმიერ შემთხვევაში გავაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ ამ ადამიანებს ჰქონდეთ იმის უფლება, რომ დააფიქსირონ საკუთარი ხმა. ქართული ოცნების განმარტებით მათ მიერ ინიცირებული საკონსტიტუციო ცვლილებები ოჯახურ ღირებულებას და არასრულწლოვანთა დაცვას, კერძოდ ქორწინების დეფინიციას, შვილადაყვანის საკითხებს და სქესის შეცვლის სამედიცინო სერვისებს ეხება. მართველი გუნდის განმარტებით კანონპროექტში შესატანი რვა მუხლი ფსევდო ლიბერალური პროპაგანდის წინააღმდეგ არის მიმართული. ოპოზიციის ნაწილი ამ თემაზე დისკუსიაში ჩართვას აანონსებს. ნაწილი კი ამბობს, რომ ქვეყანაში ამაზე გაცილებით მნიშვნელოვანი პრობლემებია. ხელისუფლების ოპონენტები მართველ გუნდს არასრულწლოვანებით მანიპულაციაში ადანაშაულებენ და აღნიშნულ ცვლილებებს წინა საარჩევნო კამპანიის ნაწილად აღიქვამენ. აღსანიშნავია, რომ კონსტიტუციაში ცვლილებების შესატანად მართველ გუნდს ოპოზიციის ხმებიც დასჭირდება. ესეც ქართულმა ოცნებამ ჯერ ერთი ცხრევ სამი კვირა გვალოდინა კანონზე, რომელიც თითქოს კონსტიტუციასთან შესაბამისობაში უნდა ყოფილიყო და შემდგომ წარმოადგინა იმ შინაარსის საკონსტიტუციო ცვლილება, რომელიც იცის, რომ ამ პარლამენტში ფიზიკურად ვერ მოესწრება და მითუმეტეს არა აქვს საკონსტიტუციო უმრავლესობას, კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას, რომ აი ამ მანიპულაციური გზებით ისინი ებრძვიან საქართველოს ევროპულ მომავალსა და ამ მანიპულაციური გზებით ისინი აპირებენ არჩევნებში გამარჯვებას, მაშინ როდესაც უამრავი პრობლემა არის ბავშვებისთვის. ბავშვთა ინტერესებს ნამდვილად არ ეხიდება და არ აინტერესებს ხელისუფლებას დღეს. ეს მისთვის არის პოლიტიკური ინსტრუმენტი და ეს არის, რა თქმა უნდა, მიუღებელი და ჩვენ არ დავუშვებთ, რომ ამ თემით და ბავშვების ინტერესების ხარჯზე ქართულმა ოცნებამ რაღაც პოლიტიკური ფულების დაწერა მოინდომოს და არსობრივად კი არ მიხედოს პროპაგანდის პრობლემებს ბავშვთა მიმართული პროპაგანდის ნაწილში, არამედ პოლიტიკურად ისპეკულირო სამსაკითხებს. პირდება და ოჯახები რო ინგრევა და ოჯახებს და შვილებსო Skype-ით ზდიან ჩვენი
Tana mokalake ebi romlevi tutskhoetchi aren emigratsiashi, a es aris problema, umusheuroba ro ari, es aris problema. Shemosavli ro ara khalts es aris problema. Ameto zalyan gtkhot ro qela qelaze mtavari rats ari imaze gavgdoda. Pozitsiis reaktsiat gvachvenit chven ro mati sichume gansakutrebit gvachvenit chven ro kritika raimi apsakitkhis mimart aralt, ertevti ari ro ver gedaven khardachenas imitom ro ჯერჯერობით ასეთ სახის ამხრივ აქვს გარკვეული შიში და მორიდება საკუთარი დავალებების მიცემების მიმართ. ხედავთ ჩვენ რომ არის ქვეყნები, სადაც უკვე იმდონემდე არის მისული, რომ უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობის პირებს უწევთ ამ პროპაგანდის წინააღმდეგ გამოსვლები და პოლიტიკური განცხადებები, აბსურდამდე არის ლამის მისული ეს დისკუსიები, აღარ გავიმეორებ ციტატებს და მაგალითებს, რომელიც არის, მაგრამ საზოგადოება და ის განხილვა, რომელიც დღესდღეობით ჩვენ საზოგადოებაში მიმდინარეობს, სწორედ ამას ადასტურებს, რომ ადამიანები შედავენ ამ რისკებს, საქართველოს მოქალაქეებს სურვილი არის, რომ ეს რისკები იყოს დაზღვეული. 15 წლის წინ ვერავინ წარმოიდგენდა, რომ რაღაცა ბრძანება გამოიცემოდა, თქვათ, ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტში, რომელიც აკრძალავდა, რომ დედას დედა უწოდოთ, მამას მამა უწოდოთ. მართალია, ჯერჯერობით თავის თანამშრომლებზე არის ეს, მაგრამ კარგად ვიცით ისიც, რომ როდესაც ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი რაღაცა რეგულაციას იღებს, ეს პრაქტიკულად ნიშნავს, რომ ძალიან მალე მოხდება მისი გავრცელება მთელ მსოფლიოზე. იმიტომ რომ რა თქმა უნდა, პროპაგანდა უნდა ებრძოლო პროპაგანდით, მაგრამ როდესაც კანონმდებლობის დონეზე ხდება აბსოლუტ ჩვენი ზაფხულთურად მიუღებელი ანტიღირებულებების დაკანონება, იმას კანონმდებლობა უნდა დაუპირისპიროს. 171-25-ის წინააღმდეგ საფრანგეთის ეროვნული ასამბლეის წევრებმა მხარი დაუჭერეს პრეზიდენტ ემანუელ მაკრონის პარტიის რენესანსის მიერ შეთავაზებულ კანონპროექტს გარე ჩარევის წინააღმდეგ ბრძოლის შესახებ. კანონპროექტი ითვალისწინებს 4 წლიან საცდელ პერიოდს, რაც დაზვერვის სამსახურებს საშუალებას აძლევს გამოიყენონ ალგორითმული თვალთვალის ტექნიკა, რომელიც ამჟამად მხოლოდ ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლისთვის გამოიყენება. დოკუმენტი ასევე ითვალისწინებს უცხოელი ხელმძღვანელობის ინტერესების წარმომადგენელთა რეესტრის შექმნას, რომელსაც მონიტორინგს გაუწევს საზოგადოებრივი ცხოვრების გამჭვირვალობის უმაღლესი ორგანო. აღნიშნული მოიცავს ლობისტებს, შუამავლებსა და ფანდრაიზერებს, რომლებიც მოქმედებენ მთავრობების, სახელმწიფო კომპანიებისა და უცხოური პოლიტიკური პარტიების სახელით. ეს კანონპროექტი მკაცრად გააკრიტიკეს მემარცხენე პარტიებმა, რომლებიც შიშობენ, რომ ის გავლენას იქონიებს ინდივიდუალურ თავისუფლებებზე. ეს არის გაცილებით უფრო ფართო კანონი, ვიდრე ის, რომლის მიღებასაც ჩვენ ვაპირებდით საქართველოში. გარე ჩარევასთან საბრძოლოა ლობიისტების რეესტრის შექმნა, თუმცა აქ არის ისო სამართლებრივი დევნა სხვადასხვა დონეზე და პირდაპირ არის, რომ ეს არის დემოკრატიის დასაცავად. ეს ასე იყო ერთი წლის წინაც, როდესაც პრაქტიკულად ქართველმა NGO-ებმა, რადიკალურმა ოპოზიციამ და მათმა უცხოელმა პატრონებმა გამოაცხადეს რუსულ კანონად ჩვენი კანონი, მათ შორის პირდაპირ ამერიკული თარგმანის გამოაცხადეს რუსულ კანონად და დაიწყეს აქციები, თან ისე დაიწყეს აქციები, რომ ხალხის უმრავლესობას წაკითხულიც არ ჰქონდათ, უბრალოდ ხალხმა დაიჯერა, როდესაც სახელმწიფო დეპარტამენტის სპეციფიკერი დღეში სამჯერ გამოდიოდა და პრიფიქს ატარებდა ქართული კანონის წინააღმდეგ და ამას უწოდებდა რუსულ კანონს, ხალხმა დაიჯერა, რომ მართლა საოცრება. ის, რაც აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით მოხდა საფრანგეთში, კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ევროკავშირის წევრ ქვეყნებისთვისაც დღეს გამოწვევა არის უცხოური გავლენები და რა თქმა უნდა საზოგადოება, ევროპული საზოგადოება ამ საკითხზე ფიქრობს. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც უცხოური გავლენების შესახებ საკითხი განიხილება. იცით, რომ აღნიშნულ საკითხზე იყო მსჯელობები ევროპარლამენტშიც და ევროკომისიას მუშაობდა აღნიშნულ საკითხზე და კიდევ ერთხელ ადასტურებს ის, რასაც ჩვენ საუბრობდით და რაზედაც გვინდოდა, რომ გაგვეკეთებინა აქცენტი, გამჭვირვალობა, მოქალაქეების ინფორმაციული უზრუნველყოფა უცხოური გავლენების შესახებ აქტუალური არის ევროპის ქვეყნებისთვისაც. არის ასეთი ძველი რომაული გამონათქვამი, რომ ის, რაც შეფერის იუპიტერს, არ შეფერის ხარს. ჩვენ ზოგიერთ გონივართ ხარ. ისაც მისაღებია ამერიკის შეერთებულ შტატებში, ისაც მისაღებია, რომ განიხილებოდეს ევროპარლამენტში, მისაღებია სხვადასხვა ქვეყანაში, ზოგიერთი ზემოდან გვიყურებს და გვეუბნებიან, რომ ჩვენ არ ვართ ის ხალხი, ჩვენი 3000-წლიანი სახელმწიფოებრივი ტრადიციით და
ასე შემდეგ, რომლებიც რომელსაც გვაქვს უფლება ასეთ საკითხებზე ვიფიქროთ და ჩვენი ქვეყანა დავიცვათ გარე გავლენებისგან. ასეთი დამოკიდებულება სამწუხაროდ ზოგიერთს აქვს, მაგრამ ქართულმა ხალხმა, მე მგონი, ეს ყველაფერი ძალიან კარგად დაინახა, თუ როგორ გვატყუებდნენ შარშან, რომ თითქოს ყველაფერი არის გამჭვირვალე და დღეს ყველა გაჩუმდა. ვერავინ ვეღარ ამბობს, რომ არის აბსოლუტური გამჭვირვალობა. Vezi, ucșoarele actori, vezi, cartoarele actori, opoziția pita pe aghiare, რომ აქვთ NGO-ები და მე ამართლებენ რა პრობლემა არის, რომ ჩვენ სორჩორი ახლოს ყავდეს NGO-ები, პრობლემა ისაა უცხო ფულსირება. ისინი იმ მომენტში, როდესაც ხელს კიდებენ უცხო ფულს, იმ მომენტში ისინი აღარ არიან უკვე ქართველი ხალხის ინტერესის წარმომადგენელი. ამიტომაც არის, რომ დღეს საზოგადოება განსხვავებით შარშანდელი პერიოდისა არის აბსოლუტურად გაცნობიერებული ამ პრობლემაში, რომელიც უკვე გამოწვევა აღარა, ესე პრობლემა, რომ ჩვენ პოლიტიკაში ხდება უცხო ჩარევა სხვადასხვა მხრიდან. ჩვენი გამოწვევები ვარ რუსეთის ჩარევისა, ეხლა ისრაელს ყოველ კიდე სხვა მხრიდან ყოფილიყო ჩარევებმა, საბწუხაროდ ეს ჩარევები არის. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ოფიციალური ვიზიტით არგენტინის რესპუბლიკაში იმყოფება. ილია დარჩიაშვილი უკვე შეხვდა არგენტინელ კოლეგას. შეხვედრაზე განსაკუთრებული ყურადღება გამახვილდა არგენტინასა და საქართველოს შორის მეგობრულ და პარტნიორულ ურთიერთობებსა და მისი გაღრმავების აუცილებლობაზე. მხარეებმა ვრცლად ისაუბრეს. ევროკავშირში კანდიდატის სტატუსის მოპოვების შემდგომ საქართველოს გაზრდილ რეგიონულ და საერთაშორისო როლზე. შეხვედრის ფარგლებში არგენტინის საგარეო საქმეთა სამინისტროში გაიმართა ისტორიული ნიმუშების გამოფენა, რომელსაც წარმოდგენილი იყო 1919 წელს არგენტინის იმჟამინდელი პრეზიდენტის იპოლიტო ირიგოენის მიერ ხელმოწერილი საქართველოს დამოუკიდებლობის აღიარების აქტი. ვიზიტის ფარგლებში საგარეო უწყების ხელმძღვანელი არგენტინის ეროვნული გმირის გენერალურ სან მარტინის მონუმენტს ეწვია და მისი მემორიალი გვირგვინით შეამკო. ილია დარჩიაშვილი ასევე შეხვედრებს გამართავს არგენტინის საკანონმდებლო ორგანოში, სენატის პრეზიდენტთან, ასევე ბუენოს-აირესის მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებთან. ლაზარ გრიგორიადისის საქმეზე სასამართლო პროცესი 8 აპრილამდე გადაიდო. მიზეზი თავად გრიგორიადისის ხდომაზე გამოუცხადებლობა გახდა. მას ხდომაზე დისტანციურად ჩართვის სურვილი გამოთქვა, რაც მოსამართლემ არ დააკმაყოფილა. მოსამართლის განცხადებით ეს დაშვებულია მხოლოდ მაშინ, თუ ბრალდებულს ჯანმრთელობის რაიმე პრობლემა აქვს, რაც ამ ეტაპზე არ ფიქსირდება. მოსამართლე ლაზარ გრიგორიადისის ხდომაზე გამოცხადება სითხო საქმესთან დაკავშირებით მხოლოდ დასკვნითი სიტყვების წარმოთქმა დარჩა. მხარეების მიერ ამ ეტაპის დასრულების შემდეგ მოსამართლე განაჩენის გამოცხადება შეძლებს. რუსაველის გამზირზე 7-8 მარტს გამართულ აქციაზე პოლიციელზე თავდასხმისა და ნივთის დაზიანების ფაქტებზე ბრალდებულ ლაზარ გრიგორიადის აღკვეთის ღონისძიებად პატიმრობა 31 მარტს შეეფარდა. გამოძიების ინფორმაციით ლაზარ გრიგორიადისმა საპროტესტო აქციაზე პოლიციის თანამშრომლებს ქვები და ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილები ესროლა, რის შედეგად დაზიანება მიიღეს სამართალდამცველებმა. გამოძიების ცნობით ბრალდებულმა ცეცხლი წაუკიდა შინაგან საქმეთა სამინისტროს კუთვნილ ავტომობილს. ლაზარე მე მითხრა, რომ იმას იძაბება, როდესაც ხედავს ბევრ ხალხს და რაღაცა თავისი აზრის დაფიქსირება რო უნდა, გონება ეფანტება და ამიტომ გადაწყვიტა და მე მგონი ქონდა უფლება, რომ ჩართულიყო ონლაინ, მაგრამ ჩვენმა მოსამართლემ გადაწყვიტა ისე, როგორც გადაწყვიტა და დაველოდებით ახლა 8 აპრილს. სისხლის სამართლის საპროცესო ნორმა პირდაპირ ნორმის 38 მუხლი, ასევე 192 მუხლი ცალსახად არეგულირებს იმ საკითხს, რომ ბრალდებულს უფლება აქვს ჩაერთოს დისტანციურად და სასამართლოს შეუძლია დისტანციურად ჩართოს ბრალდებული. არც არ წერია, არც ეს ჩანაწერი არ არსებობს კოდექსში, რომ აუცილებლად უნდა იყოს წარმოდგენილი მისი ჯანმრთელობის ცნობა ან რაიმე გარკვეული მიზეზი. შეუძლია, მას უფლება აქვს. ორივე არგუმენტი და ორივე ნორმა, რაც მე მივდით ეხლა სასამართლოს, სასამართლომ არ გაიზიარა, საერთოდ კომენტარი არ გაგდა. ვერ გეტყვი. სასამართლომ გადადო პროცესი, ვინაიდან დისტანციური ჩართვის შესაძლებლობა ამ შემთხვევაში არ მისცა, უბრალოდ დისტანციურად არ ჩართო ბრალდებული. სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი განსაზღვრავს სასამართლო პროცესზე ბრალდებულის მონაწილეობას, ეს მისი უფლება არის. დაცვის მხარე მიუთითა 38 მუხლზე, რაც განსაზღვრავს ამ შემთხვევაში ბრალდებულის უფლებებს. მას უფლება აქვს მიიღოს მონაწილეობა პროცესზე, ამ შემთხვევაში ბრალდებულს ამის სურვილი გააჩნდა, თუმცა ვინაიდან მას არც ჯანმრთელობა ის კომარობა და არც სხვა რაიმე გარემოება უშლიდა ხალხის პროცესში მონაწილეობას და ეს უბრალოდ მისი სურვილი იყო, სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ მოკლებადით ამ შემთხვევაში რამდენიმე დღით გადაედო პროცესი.
საგამოძიებო სამსახურმა call center-ის საქმეზე ორი ადამიანი დააკავა. საქმე დიდი ოდენობით სხვის იქონების თაღლითურად დაუფლების ფაქტს ეხება. გამოძიების ცნობით ბრალდებულებმა ორგანიზებული ჯგუფის სხვა წევრებთან ერთად ჩამოაყალიბეს სავაჭრო პლატფორმა, სადაც ფულადი თანხების ინვესტირების მოტივით უკავშირდებოდნენ ძირითადად უცხო ქვეყნის მოქალაქეებს და ვაჭრობაში ვითომდა მოგების მიღების დაპირებებით თანხა მათ ანგარიშზე ირიცხებოდა. Გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულებმა ორგანიზებული ჯგუფის სხვა წევრებთან ერთად მოქალაქეთა ქონების მოტყუებით და უფლების განზრახვით ჩამოაყალიბეს სავაჭრო პლატფორმა, სადაც ფულადი თანხების ინვესტირების მოტივით უკავშირდებოდნენ ძირითადად უცხო ქვეყნის მოქალაქეებს და ვაჭრობაში ვითომდა მოგების მიღების დაპირებებით თანხები ირიცხებოდა ორგანიზებული ჯგუფის წევრების კონტროლის ქვეშ არსებულ ანგარიშებზე, რომელსაც შემდგომ ისინი თაღლითურად ეუფლებოდნენ. Სამების საკათედრო ტაძარში დილიდან 1990-იან წლების შეიარაღებული მოქმედებების დროს უგზო-უკლო დაკარგული 12 იდენტიფიცირებული ადამიანი სამოქალაქო პანაშვიდი მიმდინარეობს სახელმწიფო მინისტრის აპარატისა და წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის ერთობლივი თანამშრომლობით. ქართველებისა და აფხაზების მონაწილეობით საკოორდინაციო მექანიზმის ფარგლებში ამჯერად 10 სამხედრო და 2 მშვიდობიანი მოქალაქის გადმოსვენება და ოჯახებისთვის დაბრუნება მოხერხდა. Abhazeti samiro daiqo gaikcha omshi tavis megorebtan ertat vtilobdit ro ar gagvesho ertkhel davabrunet meoret gagvepara qovel dghe ore tkivili iqo chven velodebodit qovel dghe gulis sirmeshi igi tsavida sabrzolvelat იყო გულშემართებით მხურვალე სამშობლოს მოსიყვარულე. მან სძლია, რომ ეს ნაბიჯი გადადგა. მე პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გადაუხადო წითელ ჯვარს ესეთი გულისხმიერებისთვის, რომ ჩვენ ბიჭებს თავიანთ სამშობლოს უბრუნებენ. ეს იყო ომი რუსეთთან და ეს კაპიოთ უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ რუსეთს აქვს ოკუპირებული ჩვენი ტერიტორიის, ჩვენი სამშობლოს 20% და აგრძელებს ამ ოკუპაციას ყველა მეთოდით და სწორედ ესეთი გმირების და ესეთი ვაჟკაცების წყალობით ჩვენ კიდევ დგავართ და ვაგრძელებთ ცხოვრებას და ვაგრძელებთ შრომას იმისათვის, რომ დადგეს ის დღე, როცა საქართველო გაერთიანდება. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ დღეს განსაკუთრებით მძიმე დღე აფხაზეთში უგზო-უკლო დაკარგულად მიჩნეული. კიდევ 12 გადმოსვენებული პირი, საქედან 10 სამხედრო მოსამსახურის ოჯახებისთვის, რომლებიც 30-წლიანი ბოლოდინის ფონზე კიდევ ერთხელ განიცდიან თავიანთი ახლობლის გარდაცვალების დადასტურებით გამოწეულ ტკივილს და მე კიდევ ერთხელ მინდა მათ თანაგრძნობა გამოვუხატოთ. ხელისუფლების უმთავრესი მიზანი კი არის, რომ განმამტკიცოთ მშვიდობა და მხოლოდ მშვიდობიანი გზით მივაღწიოთ კონფლიქტის მოგვარების ჩვენს ეროვნულ ბიზნესს, რათა არასდროს განმეორდეს ჩვენს ქვეყანაში მსგავსი ტრაგედია.